საქმის კურსი ბრუნდება პირდაპირ ეთერში დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. Президентის პასუხი ქართულ ოცნებას. საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია ქართული ოცნების პოლიცაბჭოს მხრიდან ეროვნული ბანკის შესახებ კანონზე პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის შესახებ გაკეთებულ განცხადებას პასუხობს. პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა გიორგი მსხილაძემ ქართული ოცნების ბრალდების საპასუხოდ თქვა, რომ ეროვნული ბანკის საქმიანობა არ ზიანდება, ბანკის პრეზიდენტის მოვალეობას ასრულებს კვალიფიციური და პროფესიონალი კადრი და არ ფერხდება პრეზიდენტის დანიშვნის პროცესი. ამასთან სების საბჭოს დღესვე შეუძლია წარადგინოს ბანკის ხელმძღვანელის კანდიდატი და პრეზიდენტის მიერ საბჭოს წევრების შერჩევის პროცესი ამ წარდგინებასთან კავშირში არ არის. გიორგი მსხილაძემ დაადასტურა, რომ სების საბჭოს წევრის კანდიდატად ნამდვილად განიხილავდა მოქმედ ფინანსთა მინისტრს ლაშა ხუციშვილს, თუმცა კითხვებს აჩენდა კანდიდატის დამოუკიდებლობა, რაც გამყარებული იყო მართველი პარტიის კატეგორიული მოთხოვნით. პრეზიდენტს სების საბჭოს წევრად ლაშა ხუციშვილის კანდიდატურა წარედგინა. რაც შეეხება მოქმედი ფინანსთა მინისტრის ბატონი ლაშა ხუციშვილის წარდგენას, საქართველოს პრეზიდენტი მის კანდიდატურას ნამდვილად განიხილავდა და მიიჩნევდა, რომ მისი პროფესიონალიზმი, გამოცდილება და კვალიფიკაცია აკმაყოფილებდა კრიტერიუმებს. თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი, კანდიდატის დამოუკიდებლობა, კითხვებს აჩენდა, რაც გამყარდა მთავრობის მხრიდან ლაშა ხუციშვილის წარდგენის კატეგორიული მოთხოვნით პრეზიდენტზე მუდმივი ზეწოლით და შანტაჟით. ის, რაც ნამდვილად აზიანებს და აფერხებს ეროვნული ბანკის საქმიანობას, არის მართველი პარტიის დღევანდელი განცხადება, რამაც საბოლოოდ გამოაშკარავა, რომ აღნიშნული კანდიდატი ერთადერთი და უალტერნატიულოა, არა მხოლოდ მთავრობისთვის, არამედ მართველი პარტიისთვისაც. ის, რასაც ნამდვილად ემსახურებოდა და იცავდა ეროვნული ბანკის ინტერესებს, იყო პრეზიდენტის ვეტო, რაც აზიანებს ბანკის და ქვეყნის რეპუტაციას, კი არის ვეტოს დაძლევის მუქარა მართველი პარტიის მხრიდან. ეს იყო საპასუხო განცხადება ქართული ოცნების პოლიცაბჭოს დღევანდელ განცხადებაზე. მართველი გუნდი ამბობს, რომ კონსულტაციების შედეგად პრეზიდენტმა დაადასტურა მზაობა ეროვნული ბანკის საბჭოს ერთ-ერთ წევრად. მოქმედი ფინანსთა მინისტრი ლაშა ხუციშვილის კანდიდატურა წარმოედგინა, თუმცა ყველა შეთანხმებული ვადა დაარღვია. შედეგად ქართული ოცნება ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ვეტოს დაძლევას აანონსებს. მართველი პარტიის განცხადებაში ნათქვამია, რომ იკვეთება აშკარა ნიშნები იმისა, რომ საქართველოს პრეზიდენტი თავისი ქმედებებით მიზანმიმართ ქართულად უქმნის დაბრკოლებას საქართველოს ეროვნული ბანკის ჯეროვან საქმიანობას. განცხადებაში აღნიშნულია, რომ პარლამენტი ეროვნული ბანკის შესახებ კანონზე ვეტოს დაძლევის პროცედურას მომდევნო სასესიო კვირაში დაასრულებს. შეგახსენებთ, აღნიშნული კანონი ეროვნულ ბანკში პირველი ვიცე-პრეზიდენტის პოსტს ამკვიდრებდა, რომელსაც სების პრეზიდენტის არყოფნის პირობებში პრეზიდენტის უფლებამოსილების შესრულება შეეძლება. ახალი კანონი ეროვნულ ბანკთან ერთად საერთაშორისო სავალუტო ფონდმაც გააკრიტიკა. საქართველოს ეროვნული ბანკის კანონში ცვლილებების შეტანის მიზნით გადადგმული ბოლოდროინდელი ნაბიჯები ცვლის საქართველოს ეროვნული ბანკის მართვის სტრუქტურას და თავდაუზოგავი შრომით მოპოვებული სანდოობის დაკარგვის რისკს ქმნის. ნათქვამი იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის განცხადებაში. ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი დეპუტატი რომან გოცირიძე არ გამორიცხავს ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ცვლილებებზე პარლამენტის მიერ ვეტოს დაძლევა, რომ საქართველოში IMF-ის მხარდაჭერილი სამწლიანი პროგრამა შეაფერხოს. რაც შეეხება დღის სხვა თემებს, ევროკავშირმა და გერმანიის მთავრობამ საქართველოში პროექტ კლასტერები განვითარებისთვის 4-წლიანი შედეგები შეაჯამა. გერმანიის ელჩის თქმით, 4 წლის განმავლობაში მცირე და საშუალო ბიზნესის გაძლიერებისთვის საქართველოში 5 მილიონი ევროს ინვესტიცია განხორციელდა. რა მიღწევებზე საუბრობენ პროექტის მონაწილეები და რა ძირითადი გამოწვევები რჩება, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას აფერხებს? პროექტის 4-წლიან შედეგებს ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე გაეცნო და თემის დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ელინე, 2019 წლიდან დღემდე GIZ-ის ორგანიზებით საქართველოში 4 კლასტერი შეიქმნა, რომელმაც ჯამში 124 ბიზნეს სუბიექტი ისეთ სფეროებიდან გაერთიანა, როგორებიცაა მაგალითად ტექსტილი, სამშენებლო მასალები და ტურიზმი. 4 წლის შედეგების მიხედვით პროექტის ბენეფიციერები საერთო კმაყოფილების დონემ 91.5% შეადგინა. კვლევის თანახმად, კლასტერის წევრთა 75.5% შემთხვევაში წლიური ბრუნვა გაიზარდა. უფრო კონკრეტულად, მცირე და საშუალო მეწარმეთა ნახევარზე მეტი აცხადებს, რომ მათი ბრუნვა მინიმუმ 10% არის გაზრდილი.
გადაწყვეტილი. მიღწევებთან ერთად პროექტის მესვეურები საუბრობენ იმ გამოწვევებზეც, რასაც დღეს საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები აწყდებიან, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ალტერნატიული დაფინანსების წყაროებზე წვდომის ნაკლებობა. Არის გამოწვევები დაკავშირებული ფინანსებზე ხელმისაწვდომობასთან. საქართველოს ძალიან კონკურენტუნარიანი საბანკო სექტორი აქვს, მაგრამ ალტერნატიული დაფინანსების წყაროების მიმართულებით ბევრი შესაძლებლობა არსებობს. ალტერნატიული საინვესტიციო კაპიტალის მოძიება არც თუ ისე ხშირად ხდება. Ასევე იშვიათად краудფანდინგის შემთხვევები, ასე რომ დაფინანსების ახალი წყაროების გამოყენება ძალიან საინტერესოა. Შეგვიძლია ასევე ვისაუბროთ პროცესების გაციფრულებაზე. Ჩვენ გვინდა დავეხმაროთ მცირე და საშუალო ბიზნესებს თავიანთი ბიზნესების გაციფრულებაში, რაც ასევე გამოწვევა. Кластерების შექმნის უპირატესობებზე საუბრობს ბიზნესის კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ თავდაპირველად მსგავსი გაერთიანებების შექმნას ბიზნესი სკეპტიკურად უყურებდა, მაგრამ მათი თქმით კლასტერების შექმნა საბოლოო ჯამში გაამართლა. ასაცისა და მოდის კლასტერში დღეს ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად ექსპორტის პროცედურებს თვლიან, ხოლო სამშენებლო მასალების კლასტერისთვის დღეს სირთულეს ევროკავშირის სტანდარტების დაკმაყოფილება და ახალ რეგულაციებზე მორგება წარმოადგენს, რაშიც კლასტერული გაერთიანებებს ვის დადებით როლს ხედავენ. Ევრო სტანდარტების იმპლემენტაცია ხდება ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში. კლასტერს აქვს რესურსი, ასეთ ასოციაციებს აქვს რესურსი, რომ ჰქონდეთ აქტიური კომუნიკაცია მთავრობის, ხელისუფლების სხვადასხვა აქტორებთან, სხვადასხვა ორგანოებთან, რათა ამ პროცესმა გაიაროს შედარებით პილად. ექსპორტის ფორმალობები, მეორე არის მზაობა ექსპორტის, ან რამდენად წარმატებული შეგიძლია შეუძლია საწარმოს. ჩვენ კლასტერების პროგრამა ეხმარება იმაში, რომ სხვადასხვა ფორმალობები როგორ უნდა შევავსოთ ექსპორტის, ამის ტრენინგებს ვაკეთებთ, ასევე ვატრენინგებთ უშუალოდ თანამშრომლებს, რომ გავზარდოთ ხარისხი თვითონ პროდაქშენში, წარმოებაში. Ცირა და საშუალო ბიზნესისთვის ექსპორტი, რომ დღეს სირთულეს წარმოადგენს, ამას ადასტურებს სააგენტო აწარმოეს საქართველოში. ხელმძღვანელი მიხელ ხიდურელიც, ხიდურელის თქმით, ამ მიმართულებით სააგენტო ცირა და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს სხვადასხვა კუთხით ეხმარება, მათ შორის აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში ახალი პროგრამაც კი დაიწყო, რომელიც ადგილობრივი პროდუქციის ექსპორტზე გატანისას, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებებში ეხმარება კერძო სექტორს. ერთ-ერთი ყველაზე რთული ბარიერი, რომელსაც კომპანიები თვლიან, რომ არის და ამას აბსოლუტურად ვეთანხმებით, ეს არის ადგილობრივად ნაწარმოები პროდუქტის ექსპორტზე გატანა, რადგან ეს მარტივი არ არის. ზუსტად ამისთვის გვაქვს ჩვენ ყველა ეს პროგრამა, რომ ვასწავლოთ ნოლიდან ექსპორტის მენეჯერებს, თუ როგორ უნდა გაიტანო ექსპორტი, რა რეგულაციები უნდა დააკმაყოფილო, როგორი შეფუთვა უნდა ქონდეს, როგორი მარკეტინგი უნდა ქონდეს, რომელ ბაზრებზე აქვს მუშაობას აზრი და რომელზე არა. Სწორედ ამ მიზანს ემსახურება ჩვენი ახალი პროგრამა. ეს არის ექსპორტის ტექნიკური მხარდაჭერის პროგრამა, სადაც კომპანიებს დაახლოებით 10.000 ევროს ფარგლებში უფინანსებთ მარკეტინგის, შეფუთვის, ბრენდინგის, ასევე უცხოურ ბაზრებზე ქსელებში შესვლის თანადაფინანსებას, რაც იმას ნიშნავს, რომ კომპანიებს საშუალება აქვს, რომ ეს რთული ბარიერი შედარებით უფრო მსუბუქად გადავალონ. Кластерების განვითარების პროექტის 4-წლიანი შედეგების მიხედვით, მისი მიმდინარეობისას ყველაზე მაღალი კმაყოფილების მაჩვენებელი ისეთი ინტერვენციების მიმართ დაფიქსირდა, როგორიც იყო ინდივიდუალური მომსახურება და ექსპერტიზა, ასევე ტრენინგები და სემინარები. მნიშვნელოვანი იყო მეწარმეებისთვის ადგილობრივი ბაზრის ხელშეწყობის კომპონენტიც. Кластерების განვითარებისთვის პროექტი ამ ეტაპზე დასრულებულია, თუმცა დონორი ორგანიზაციები აცხადებენ, რომ ისინი სხვა პროექტების ფარგლებში კიდევ გააგრძელებენ საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას. მადლობა ანუკა, პროექტ კლასტერები განვითარებისთვის 4-წლიანი შედეგებით ჩემმა კოლეგამ ანუკა ჯოხაძემ შეაფასა. საქმის კურსი კი ამ დროისთვის დასრულებულია. მადლობა, რომ გვიყურეთ დღის ყველა მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს. შეგიძლიათ ჩვენი სააგენტოს ვებგვერდზე bm.gz-ზე გაეცნოთ ნახვას.